გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ ვართ ახალი იუთუბერები ფეხბურთის შესახებ და ჩვენ შემოგთავაზებთ ფეხბურთის კონტენტს. დავიწყოთ. გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ გიორგი და დღეს გასწავლით როგორ უნდა იჟონგლიროთ ბურთით უფრო კარგად. კენწვა შენ გვეხმარება რომ განვავითაროთ ჩვენი გარე ნაწილი, შიდა ნაწილი, ან თუნდაც დრიბლინგი. ჩვენ უნდა ვკენწვოთ მუხლის ქვემოთ და არა ფეხის თითებით. და რაც უნდა შევეცადოთ, რომ ბურთი ვაბზრიალოთ ჩვენსკენ. ეს დაგვეხმარება იმისთვის, რომ განვავითაროთ ჩვენი გარე ნაწილები. ჩვენ არ იცით კენწვა, შეგიძლიათ დააგდოთ ბურთი აიღოთ, დააგდოთ ბურთი აიღოთ. ხოლო როდესაც აღვარჯიშის კეთებას გაგრძელებთ და როდესაც კენწვას ისწავლით, თქვენ შეგეძლებათ, რომ ორივე ფეხით გადააღათ და ხელში დაიჭიროთ. და შემდეგ უკვე შეგეძლებათ, რომ კარგად კენწოთ ბურთში. თუ ჩვენ ავარჯიშებს გავაკეთებთ ყოველდღიურად, ჩვენ შეგვეძლება, რომ ეს შედეგი მივიღოთ. და რაც მთავარი, ბურთი უნდა მოგვზევდეს ჩვენ და არა ჩვენ მას. დღეისთვის სულ ეს იყო ჟონგლიორობის ვიდეო. ახლა კი დიდი თხოვნაა, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. დაელოდეთ შემდეგ გაკვეთილებს.